ცხოვრობ თორი ოჯახი. ერთი აქ მაღლა და ერთი დაბლა. რთულია რა თქმა უნდა რას. გზა არ არის. პროდუქტ ხელი ზურგით მოგვაქვს, ხელით მოგვაქვს. აბა, რთულია. გზა რო გაკეთდება, გზა. ტურისტები ისეც მოდიან. გზა რო გაკეთდება, არა, გაკეთდება ის მერე მოდიან ახლა სანახავად. რეალიზაცია რო იქნება, მაგრამ თქმა უნდა უფრო ხშირი, ხშირად მოვლენ, ბლომად მოვლენ.